ერთადერთი ვინც ამოიყარებს ძალე ჩემო სამოდი ხალხი გამიძახი გერკვა მოვიდა იქ ჩვენ აკამდე რა ჩო ჩო დაჩდა მოთხოვნა გადადგეს პრეზიდენტს. ჩვენ ვამბობთ, რომ პრეზიდენტი ასა და აღარ უნდა გადადგეს. დაგვიღოთ 1 ოქტომბრამდე. 1 ოქტომბრამდე დაგვიღოთ და ჩვენ თავად გადავწყვეთ, ვის უნდა გადადგეს და ვინ უნდა გადმოდგეს. აღარ გვაქვს არავისთან არაფერი სახვეცარი დასანამუსებელი, რომ მოდის სწორი ნაბიჯი გადადგეს. აფხაზს რო შეძლებოდა სწორი ნაბიჯების გადადგმა. ეხლა მართლა ექნებოდა ძალიან სერიოზული ფარდაჭერა ხალხისგან. 2060 წელს რაც ამ ხალხმა მიიღო ავანსად, ხალხის ნდობა, უცხოეთის ფარდაჭერა, მილიარდები დახმარება, მართლა შეეძლოთ გაეკეთებინა ძალიან ბევრი რამ. ბევრი რამ ისეთი, რომ აქ ოპოზიცია ვერაფერს ვეღარ გამხდარიყო და ეთქვა ეცია ხელები, რომ აბა რაზე ვილაპარაკოთ. ტერიტორიულ მთლიანობას აღმადგენთო, უბედურებაში გაქვიეს, სიღარიბეს დავძლევთო, მეტია ღარიბი, უმუშევრობას მოუღლეთო, მეტია უმუშევარი. უცხოეთიდან ხალხს ჩამოვიყვანთო, საქართველოში დაბრუნდება ხალხიო. წავიდა მეტი ვიდრე ჩამოვიდა. დევნილებს ღირსეული ცხოვრების პირობებს შეუქმნითო. დევნილები დღეს ცხოვრობენ ისეთივე გაჭირვებაში, როგორც წავიდა. აი აქ ამ კორპუსში ვიცი, არის ისეთივე გაჭირვება, როგორც ყველგან. ამიტომ ჩვენი პროგრამა, ქართული ოცნების პროგრამა, ითვალისწინებს იმას, რომ ჩვენ არ უნდა ავაშენოთ მესამე და მეოთხე პარლამენტი ქვეყანაში, არ უნდა ავაშენოთ მესამე და მეოთხე იუსტიციის სამინისტრო ქვეყანაში, სანამ ვინმეს არ აქვს ჭერი და ნორმალური საცხოვრებელი პირობები. აი ქუთაისში აშენებული პარლამენტის ფასად ყველა დევნილი იქნებოდა უზრუნველყოფილი ნორმალური ცხოვრების პირობები. ამ ხალხისთვის ნათლა და მისი მერე სწორად ყველაფრის გაკეთება, ეს უკვე ჩვენი საქმეა და ჩვენზე იყოს. ამიტომ დარჩენილ დღეებში რამოდენიმე მნიშვნელოვანი ღონისძიება გვექნება. 22-ში ზუგდიდშია შეკრება, სამეგრელოს მასშტაბის შეკრება. ეს იქნება ძალიან სერიოზული აქცია, ძალიან საპასუხისმგებლო აქცია. ძალიან დიდი ხანი ეგონათ, რომ სამეგრელოს აკონტროლებდნენ სრულად. იმიტომ რომ მამა ახალაია, რომელსაც ყველაფერი თავის კონტროლქვეშ ჰქონდა და ახლა მაჟორიტარულ კანდიდატად იყლის იკენს ირაკლი ალასანიას უპირისპირდება და ჩათვლილი ჰქონდა დღეს მანდატი ჯიბეშია. აი ნახავთ, ვინ ჩაიდებს იმ მანდატს ჯიბეში. ნახავთ სამეგრელოში, იმიტომ რომ ნავე ყოველთვის ნაჭირვებას ბევრი დევნილია, კონფლიქტის მოსაზღვრე რეგიონია და ამაზე სპეკულირებდნენ. გვექნება უსაფრთხოების ზონა.